Kutaisi mokluli odda titris kalis ojaxi dges dazarale bulad tsnes. Garda trulis de distkmit shvili irglim qopta gulgrilobasa da sakutar gulubqilobas emsqerpla. Mativi advokatis ganxadebit informatsiis sheutqobineblobis braldebit am etapse ori piria dakavebuli, tumtsa shesadloa raodenoba gaizardos. Namdilat roulat roterekat gadarcheboda. Klatise ubralot momiknas. Arapheli absolutno chemishvili ekhmareoda pirigi tarjimani qavda da რატომ მოკლა ვიცი მიზეზი? ჩემი შვილი დაღუპა მისმა კეთილმა გულმა. დაზარალებულად ცნეს ქალბატონი თამილა ჩეჩელაშვილი 119 მუხლით დაუმძიმეს მუხლი. ბრალდებულს 119 მუხლით განსაკუთრებული სისასტიკით ჩადენილი მკვლელობა და ბრალსაც წაუყენებენ. ეხლა ამის შემდეგ უკვე ბრალი უნდა წაეყენებიათ და დღეს სავარაუდოდ აღკვეთი ღონისძიება იქნება, როგორც ვიცით აღკვეთი ღონისძიებით პატიმრობით შედიან და აგრეთვე ის ორი დაკავებული ვინც არის იმათზეც პატიმრობით შედიან. დიახ, მე გავეცანი ბრალდებულის ჩვენებას და ბრალდებულის ჩვენებაში მითითებული არის რომ რამდენიმე პირი მაგის სახლიდან რომ გამოვიდა რამდენიმე პირი დახვდა მას გარეთ, თუმცა არ იცის ვინ იყო, სიგნალი იყო თითქოს სადარბაზოში. რა თქმა უნდა, ამ ვერსიას ჩვენ არ უჯერა ეს ვერსია საკმაოდ კარგად იცის. თავად ქალბატონმაც ვინ არიან ის პირები, ის ორი პირი არის და დანარჩენი კიდევ ორი პირი არის. მიმდინარეობს გამოძიება აღნიშნულთან დაკავშირებით და ველოდებით კიდევ დაკავების სერიებს. გარდაცვლილი გოგოს მეგობარი იურისტი როინჭეიშვილი მკვლელობის დეტალებზე საუბრობს. იყო თუ არა შესაძლებელი დროული რეაგირების შემთხვევაში ახალგაზრდა ქალის გადარჩენა ექსპერტიზის დასკვნის შემდეგ გახდება ცნობილი. ამ ეტაპზე ჩვენ გავეცანით მხოლოდ ბრალდებული ქალბატონის ჩვენებას, რომელიც მას საგამოძიებო ორგანოს მისცა. აღნიშნული ჩვენებით იკვეთება მოტივი, თუ რატომ გახდა ასე ვთქვათ მკვლელობის საფუძველი და რა იყო ამის მოტივი. მოტივად ეს ქალბატონი ასახელებს ეჭვიანობას მის ქმართან მიმართებაში. თუმცა რა შეეხება ახლა სხვა დეტალებს, მე ამაზე მტკიცებით ფორმაში ჯერ ვერ ვისაუბრებ, იმიტომ რომ სულად არ ვიცნობ საქმის მასალებს. მას შემდეგ რაც მექნება წვდომა საქმის მასალებს თან, რა თქმა უნდა, ჩვენ გავაკეთეთ აღნიშნულთან დაკავშირებით კომენტარს. რაც შეეხება ეხა გულგრილობას, ნამდვილად არსებობს ასეთი ვერსია და დაკავებულიც კი არიან ამასთან დაკავშირებით ორი პიროვნება, დანაშაული შეუტყობინებლობასთან დაკავშირებით, თუმცა შესაძლებელი იყო თუ არა გარდაცვლილის გადარჩენა, რომ დახმარებოდნენ იქ მყოფი, ასე ვთქვათ, ქვემოთ ეზოში მყოფი მეზობლები, რომ ასულიყვნენ მას და სათანადო დახმარება გაეწიათ. ალბათ ამას შემდგომში გაეცემა პასუხი, რაც მოვა ექსპერტიზის დასკვნა და დაადგენს გარდაცვალების მიზეზს, დროს და ასე შემდეგ. ქუთაისში 18 ივლისს მომხდარი მკვლელობის ფაქტზე ეჭვმიტანილ 45 წლის ქალს ბრალს განსაკუთრებული სისასტიკით ჩადენილი დანაშაულისთვის დღეს წაუყენებენ, ასევე ბრალს დაკავებულ ორ პირსაც წარუდგენენ.